ისა მეგობრებო, ახლა არის დილის 10 საათი, როგორც ყოველთვის გვიან გავიღვიძეთ. ნახეთ, ქრისტოფი ალაგებს აივანს. წინაზე რო წუწუნებდი, რომ ჩვენი ყვავილები ჯერ არ მიგვილაგებია, თქო, დღეს დადგა ის დღე, რომ ძლივს დავალაგოთ ეს აივანი და გადავყაროთ ეს ძველი ყვავილები, გაფუჭებული ყვავილები, ამიტომ ქრისტოფმა დაიწყო დილიდანვე აივნის ლაგება. მე კიდე ვაპირებ გავაკეთო საუზმე, რომელიც დავიწყე ახლა. ყველაფერი აქ მაქვს. თან მაქვს ყვავილები აქ კიდევ, რომელიც აივნიდან შემოვიტანე, ნახეთ, რომელიც უნდა გავრეცხო, გავაშრო და შემდეგი საფხულისთვის შევინახო. მაგრამ მანამდე მგონი რომ გავაკეთებ საუზმეს. ქრისტოფმა მოიტანა პურები საცხობიდან, სანამ აივნის დალაგებას დაიწყებდა. მოდი მოს. აა, ჩემი ზემელი აქ არ არის. ამწუხარად. მაგრამ არა უშავს. ესე ძალიან კარგია. და აქ მაქვს, რა თქმა უნდა, ესეთი შტრიცელი, რომელიც არის უფრო საღდგომო პასკა, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვჭამთ ხოლმე, იმიტომ რომ ყოველ სეზონზე იყიდება ეს შტრიცელი. სიმართლე გითხრათ, მე მიყვარს გამხმარი ყურძნით, ქიშმეშით, როგორც ქვია. ქრისტოფს არ უყვარს, ამიტომ ყოველთვის ესე ვყიდულობთ ხოლმე სამწუხაროდ. და რა ვიცი, ახლა მგონი გავაკეთებ კვერცხს და შემდეგ უკვე გავაკეთებ, გავურეცხავ ამ ყვავილებს, თორემ მენანება გადასაყრელად. საუზმეც რა თქმა უნდა გავაკეთე. სად არის ყველაფერი? ყველაფერი მივალაგე. ყვავილებიც რა თქმა უნდა დავრეცხე. გაიცა ზაფხულზე ისევ გამოვიყენებ ეს, რატომ ავიღე აივნიდან, არ ვიცი, იმიტომ რომ ისევ ანათებდა ეს სოლარ ლამპე ნატურა. მაგრამ მაინც იყოს, შევინახო და ისევ ზაფხულზე გავიტან ისევ აივანზე. თქმა უნდა, ჩემი საუზმე მზად არის. მინდა გითხრათ, რომ აი ეს ყველი, რომელსაც ქვია ფეთა ქეზე, ისეთი გემრიელია, რომ ჭამ ხოლმე. მგონია, რომ ქართულ ყველს ვჭამ და მაქვს ყოველთვის სახლში. და დღეს არის კვირა დღე, და როგორც მაშინ გითხარით, რომ წინა კვირას ერთი სანთელი ავანთე, ახლა ავანთებ დღეს ორ სანთელს. აი ესე და მეორე. ესე იგი, შობამდე დარჩენილია ისევ ორი კვირა. ანუ შემდეგ კვირას მესამე სანთელს ავანთებთ, შემდეგ მეოთხეს და ო მაი გოდ. მიხარია უკვე. ხო არ ქვრები შენ? აი ესე. კიდევ ერთი საქმე მაქვს დღეს მისაგვარებელი და ეს იქნება ბუხრის გაწმენდა, რომელიც ძალიან მიყვარს ხოლმე. ძირითადად ქრისტოფი აკეთებს ხოლმე ამას, მაგრამ ქრისტოფი ახლა წავიდა სარბენად ტყეში. სიმართლე გითხრათ, ჩვენ ვიწყებთ დიეტას და სპორტს, რომ ქორწილისთვის ფორმაში ვიყოთ და კარგად გამოვიყურებოდეთ, ამიტომ ქრისტოფი ყოველ დილით დარბის ხოლმე ტყეში და ამიტომაც დღეს მე მიწევს ამ ბუხრის გაწმენდა და მინების გაწმენდაც. ნახოთ, აბა, როგორ გამოიყურება. ამ ბევრი შეშა დაუწყით, მოკლედ ამ შაბათ კვირას, ნუ პარასკევს და შაბათს, და ესეც გამოიყურება, რომ მთელი ბუხარი სავსეა. ეს არის ჩემი ნაცრის მტვერსასრუტი, საიდანაც ახლა გავწმინდა ყველაფერს. და ახლა მინდა რომ არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ აქვს ძალიან დიდი ხმა და ეს მინდა გაჩვენოთ, როგორი ხმა მაღალი იქნება.
ნაცრისგან გავწმინდა, დამრჩა ეხლა ეს მინები გასაწმენდი და ამას გავწმინდა ესეთი გასაწმენდის საშუალებით. აი ესე გამოიყურება და ეხლა შევასხამ ესე მინებს. აი ესე. მეორე. სად არის? ეხლა რა თქმა უნდა, ამას გავაჩერებ 10-15 წუთი და შემდეგ ჩვეულებრივად ჩამოვწმინდავ სამზარეულოს ხალსახოცით. 10 წუთი გავიდა. მეც ვეღარ დაველოდები. უკეთესი იქნება, რომ დიდხანს დავლოდებოდი, მაგრამ ნახოთ. აბა, როგორი გამოვა. აი, დავიწყოთ. ესეც ასე. მინებიც გავწმინდე, ცოტა აქ ვერ გავწმინდე კარგად, იმიტომ რომ თითქოს უნდა გამეჩერებინა ის კაფე კიდევ, მაგრამ არა უშავს. მოამზადებ შეშაშიგნით. ეს არის ეგრეთ წოდებული მოსანთები, რომელიც ჯერ შევყრი ამას, რომ კარგად მოინთოს. დაინთოს ცეცხლი, ესე. და შემდეგ ანგონი საკმარისია და აქ მოქვს შეშა, რომელსაც ვყიდულობთ ხოლმე. და სხვათა შორის ძალიან დიდხანს ანთია ხოლმე, ეს შეშა ნუმალი არ იწვება, ამიტომ ძალიან პრაქტიკულია. აი ესე. სად არის? ესეც ასე. მორჩა მეგობრებო, ყველაფერი მივალაგე, ბუხარიც ასე თუ ისე გაიწმინდა, მეც რაღაცა დღეს ახაცლოდ გამოვიყურები. იმის თქმა მინდოდა, მოკლედ მეგობრებო, რომ სულ რაღაც საქმეა სახლში გასაკეთებელი. ეს საქმე არილევა. არ ვიცი თქვენთანაც ესეა თუ არა, მაგრამ ჩემთანაც ესეა. სულ საქმეს ვაკეთებ, სულ ვალაგებ სულ რაღაცაები, მაგრამ მაინც არილევა ეს საქმე და სულ მოძრაობაში ვარ, ისე და ძალიან მოძრავი ადამიანი ვარ. ფერვიტან მოდუნებულ ადამიანებს შუა დღითაც არ შემიძლია პაუზა გავაკეთო ან დავისვენო ან რა ცოტა დავიძინო. პირველი არის ის, თუ წამოვწექი დივანზე არის, რომ გვერდები მტკივდება, ხვდები არამოტივირებული, რაღაც სუთ ხასიათზე ვდგები, გონია თავი ავად. და მეორე არის ის, რომ ხამე მძინავს ძალიან ცუდა, თუ დღის განმავლობაში ბევრი ენერგია არ დავხარჯე და არ ვიმოძრავე, ხამე ვერ ვიძინებ, ამიტომ ვცდილობ ხოლმე, რომ დღის განმავლობაში ძალიან ბევრი ვიმოძრაო და ბევრი ენერგია დავხარჯო. მაგრამ საქართველოში წესე ვიყავი ბავშვობაში, ან სკოლის პერიოდში, სულ მოძრაობაში ვიყავი, სახლში დედაჩემი მეჩხუბებოდა კიდეც, რომ რა არ გასვენებს, დაჯექი დაისვენე. მაგრამ არა, მე სულ მაინც მოძრაობდი. და ალბათ ევროპაშიც უფრო მეტად მივეჩვიე მოძრაობას, რადგანაც ევროპა არ არის ის დაჯდე და სხვა მოგართვას და მოგემსახუროს, ესე არ ხდება ევროპაში, ანუ სულ მოძრაობაში უნდა იყო და ალბათ მაგიტომაც მივეჩვიე და მოკლედ არ სულ ესეთ მოძრაობაში და სულ რაღაცების საქმის გაკეთებაში. მაგალითად დღეს ეს ყვავილების გადაყრა სულ არ ქონდა გეგმაში, მაგრამ რაღაც დილით ქრისტოფმა რომ გაიღვიძა და თქვა, რომ მოდი დღეს ყვავილები მივალაგოთ, რაღაცა მეც მომეწონა იდეა. თან ისეთი დღეს გეგმაშიც არაფერი გქონდა. დღეს უნდა გავხსნა საშობაო კალენდარი, რომელიც მივიღე ქრისტოფის დედისგან. ეს არის ჩაის კალენდარი, ანუ 24 ცალი სხვადასხვა არომატის ჩაია შიგნით. და ეს არის მილკა შოკოლადი. და დღეს არის 6 დეკემბერი, ახლა ნახოთ 6 საათი იქნება. აი, ახედავ 6. და აბა, იმედი მაქვს შეიძლება ცალი ხელით გახსნას. ой აბა რა მოვიდა, ნახოთ. აი ესეთი ერთი ცალი ჩაი რაღაცა. ისი ჩაია. Heidelbeerentraum. ქართულად ახლა ვერ ვიხსენებ რა ქვია ამას. ასკილი? აზერზი არა ვარ. ქართულად რა ქვია? და შემდეგი, აა, მოცვი. მოცვია ეს ხო? მოცვის ჩაი. და შემდეგი იქნება ეს მილკა შოკოლადი.
და 6 6 6 6 6 6. ახლა ნახოთ. და მისი პატარა შოკოლადი ამოვიდა 6 დეკემბერში. დღეს მეგობრებო დამავიწყდა, რომ მომეყოლა, დღეს არის ნიკოლაოსობა, თავლის ბაბუის დღე, ანუ ვისაც შვილები ყავს, მაგალითად სახლში პატარები, მშობლები ამ დღეს უკვეთავენ ხოლმე თავლის ბაბუებს, ანუ ესეთი კაცები არიან გადაცმული თავლის ბაბუის ფორმებში და ამ დღეს მიდიან ხოლმე პატარებთან ესეთი ხურჯინით, საჩუქრები მიაქვთ, პატარები მღერიან, უყვებიან ლექსებს თავლის ბაბუას და ბოლოს თავლის ბაბუა ურიგებს საჩუქრებს პატარებს და რა თქმა უნდა, ბავშვებმა კიდე პირობავნა დადონ თოვლის ბაბუასთან, რომ ან მშობლებს არ გააწვალებენ, კარგად მოიქცევიან, ან სკოლაში კარგად ისწავლიან და მოკეთ ესეთი ტრადიცია აქ. მეც როცა ვცხოვრობდი მასპინძელ ოჯახში და გვყავდა იქ ორი ბავშვი, ყოველთვის მოდიოდა ხოლმე ყოველ წელიწად თოვლის ბაბუა ჩვენთან. რა თქმა უნდა, მეც მხვდებოდა ხოლმე საჩუქარი ესეთ პატარა ტომარაში, უფრო იციან ხოლმე ამ დღეს ტკბილეული და ბავშვებისთვის წიგნები, რადგანაც შემდეგ მოდის ხოლმე შობა და შობაზე უფრო ძალიან ბევრი სათამაშოა, უფრო ბევრი საჩუქრები ხვდებათ ხოლმე. და რა თქმა უნდა, თოვლის ბაბუის საჩუქრები თოვლის ბაბუას სინამდვილეში არ მოაქვს, მოაქვს საჩუქრებს წინასწარ ამზადებენ ხოლმე მშობლები. და შემდეგ შემოსასვლელში კარებთან, სანამ სახლში შემოვა, ჩუმათაძლევენ ხოლმე, მე თოვლის ბაბუა იდებს ამზინ ტომარაში და მოკლედ მშობლების ნაყით საჩუქრებს ურიგებს თოვლის ბაბუა, ვითომ თვითონ მოიტანა ეს საჩუქარი. და მოკლედ ესე ხდება ხოლმე აქ, მეც ხვდებოდა ხოლმე, რა თქმა უნდა, პატარა ტომარა, ესე ტკბილეული და ფული იყო ხოლმე ყოველთვის ჩადებული შიგნით ჩემი მასპინძელი ოჯახისგან. და მოკლედ ძალიან კარგ დროს ვატარებდით ხოლმე. ხა ჩვენ ბავშვები არ ყავს სამწუხაროდ სახლში, მაგრამ როცა შვილი მეყოლება, ამ ტრადიციას აუცილებლად გავაკეთებ და მეც მოვიყვან ხოლმე თოვლის ბაბუას ჩემთან სახლში. მაგრამ დღეს ვართ ქრისტოფის მშობლებთან დაპატიჟებული, სადაც წავალთ ეხლა და მე ამ თოვლის ბაბუის ტომრებს დაგვირიგებს ქრისტოფის მშობლები ჩვენ. ძალიან მიხარია, ვითომ ძალიან პატარები ვართ, ანუ ყოველ წელიწადს გვირიგებს ხოლმე ქრისტოფის მშობლები, ანუ ქრისტოფს და მის და-ძმას, რა თქმა უნდა, მეც ხვდება ხოლმე და ძალიან მიყვარს მოკლედ ეს ტრადიცია. დაუბრუნდით უკვე სახლში და ეს არის ჩვენი პატარა ნიკოლაოსის თოვლის ბაბუის საჩუქრები, რომლებიც მივიღეთ ქრისტოფის მშობლებისგან, ანუ პატარა ტომრები. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი წელი კარგად ვიქცეოდ და კარგად ვიყავით. აქაცერია ქრისტოფი და აქაცერია ნელი. ძალიან საყვარელია და შიგნით, რა თქმა უნდა, არის ბევრი ტკბილეულები, შოკოლადები და მანდარინი, ხედავ აქ უკვე. ძალიან საყვარელია. მოკლედ ესეთი იყო ჩემი დღევანდელი დღე, ჩემი დღევანდელი კვირა. გარეთ უკვე კარგად დაღამდა, მე აქედან უკვე დაგემშვიდობებით. რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ და დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარების ველში. და ვისაც ჯერ კიდევ არხი არ აქვს გამოწერილი, ძალიან გამახარებს თუ გამოიწერთ არხს. და ასევე შემომიერთდით ინსტაგრამზე, სადაც მიხილავთ ყოველ დღე. ჩვენ შევხვდებით ისევ ძალიან მალე და დროებით.